magra გჭირდება, ძველ ბოის გამარჯვება. ძალიან მაგრა გჭირდება ქართულ მუშემოთმინებს. ძალიან მაგრა გჭირდება საქართველოს და ძალიან მაგრა გჭირდება ზოგადად რაც. და ჩვენ გვაქვს იმის პატივი, რომ აი ეგეთ საპასუხისმგებლო რამეს მოვეჭიდო და ჩვენი თამაში, ჩვენი ბრძოლით დავუმით, შევიტანოთ მაგაში განსხვავება. ასე რომ არც ერთი წამი, არც ერთმა ჩვენთაგან მა თავი არ დაძინა. Თავის კარგ პას დააბოლოებს იმედია კარგი გარდასახვის. აუცილებლა! 7-0. შეაქდე პასტა. შეაქდო. შეუკეთ ჩემი აზრით. კი, აი ეს ასეც არის. და გამუტაძე იპოვა სიმწე და შეუკეთ ამოუკდა მურკი. დიდი სამჯერ დამდე. გამხელო პასია კარგია. 7-0.